ჩაფერია, მაგრამ ახლა თავარია რაჩინდება სწრაფად მოვახდინოთ. ეტოქის კარის აღება. კოტო ოდიკაძე, საჯარიმოშია ოდიკაძე, ჩაწოდება კოშკაძე ვერ ახერხებს დარტყმას. ისე ოდიკაძე, დარტყმა და 1-0. 1-0. 1-0. ჩისკო. ნამოლებმა უკვე შეხვედრის მეშვიდე წუთზე მოახერხეს ანგარიშის გახსნა. ძალიან სწრაფი, ბრალოსულიანი, გააზრებული ერიში. ჯერ ოშკაძე ვერ მოახერხა დარტყმა, შემდეგ ოდიკაძის განმეორებითი პასი ჩისკოს მისამართებდა დოსტატური დარტყმა. ესპანეთს მეორე და არა ვაკეთს ჩვენ. ატონი რომამებია და ის ის მაგ მე და მეკარი ცდება ჩისკოს დარტყმა და 4-0 ჩისკოს დუბლი დინამო 4-0 იგებს ოჩა ჩისკო ოჩა დინამო მეოთხე გოლი უელსელთა კარში და მეორე